მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ რომ არ გამოგშეთ აი ასეთი პროგნოზები, ასეთი ინფორმაციები სხვადასხვა ტაროს დასტებისგან. დღეს მინდა გაგიჩალოთ ოშოძენ ტარო ასეთ თემაზე. Რა ხდება, რის შეცვლას ცდილობთ, რა მოხდება? Აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო ამ პროცესებს, რაც თქვენ ცხოვრებაში ხდება, ეხლა, ამჯერად. Აბა ვნახოთ. Ესე იგი, რა ხდება თქვენ ცხოვრებაში, რის შეცვლას ცდილობთ და რა მოხდება? ვნახოთ. Როგორ შეიცვლება ეს სიტუაცია, რასაც ცდილობთ თქვენ რომ შეიცვალოს? აბა ვნახოთ, რა ხდება ახლა თქვენ ცხოვრებაში, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო ამას, ამ პროცესებს? Რა ხდება, რის შეცვლას ცდილობთ, რა მოხდება? Და როგორ ხედავს ოშოძენ ტარო? ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. Რა ხდება თქვენ ცხოვრებაში? Რა ხდება? აი ნახეთ რა ხდება ახლა თქვენ ცხოვრებაში. თქვენ მთლიანად ბედზე ხართ მინდობილი და მიყვებით ცხოვრების დინებას. იჩენთ მორჩილებას ვიღაცის მიმართ. ვიღაცა პიროვნებაა, რომელიც გიმორჩილებთ თქვენ, გაძლევთ მიმართულებას, რომ აი ასე კი არა, ასე უნდა მოიქცე, ასე კი არა, ასე უნდა მოიქცე. ეს პიროვნება საკუთარი ინტერესების მიხედვით გამოძრავებთ თქვენ. საკუთარი ინტერესების მიხედვით მოქმედებთ თვითონ და თქვენს როგორ აი მისი ინტერესების მიხედვით მოქმედებთ. თქვენ გენატრებათ თავისუფლება ამ პიროვნებისგან. აი ამ სიტუაციის, შეიძლება პიროვნება არ იყოს, მაგრამ სიტუაცია, რომელიც თქვენთვის არის როგორც ციხე, როგორც გისოსები. რაღაც ეს სიტუაცია ისე მოიაზრება თქვენთვის აი დღეს. შეიძლება ითქვას, რომ რაღაცა შეგუება კი ხდება, რომ თითქოს თქვენ შეეჩვიეთ უკვე ამ სიტუაციას, რომ თითქოს უკეთესი არ გინდათ რაღაცა ცვლილებების გეშინიათ, ცვლილებები არ გინდათ, მაგრამ თან მობეზრებულიც გაქვთ, აი ეს რაღაცა ერთფეროვანი, როიტყვენ ვიღაცის მხრიდან ექსპლუატაცია არა, ეს არ არის ექსპლუატაცია, ეს არის უბრალოდ ვიღაცა თავისი ინტერესების მიხედვით გიყენებთ თქვენ. აი ნახეთ, ეს ხდება თქვენი ნებით. თქვენ რომ არ გინდოდეთ, ეს არ მოხდებოდა. თქვენი ნებით აკეთებს ეს პიროვნება. თქვენ რომ წარმოთქვათ პროტესტი, რომ იბრძოლოთ თქვენი თავისუფლებისთვის, ეს პიროვნება თქვენ დაგეხსნებათ. მაგრამ თქვენ თითქოს მწვანეს უნთებთ მას, თითქოს აძლევთ თავისუფლებას, რომ თქვენზე იბატონოს. თითქოს ეს მოგწონთ კიდევაც რაღაცნაირად, რაღაც სადომაზოხისტური სიტუაცია თითქოს. თქვენ აშკარად გჭირდებათ თავისუფლება, რომ თქვენ დაინახოთ, რომ ბედნიერება ამ ურთიერთობაში კი არ არის, არამედ უფრო სხვაგან, და ეს ბედნიერება თქვენ გელოდებათ. ეს არის თავისუფლების ბედნიერება. საკმარისია თქვენ თავისუფლებას მიაღწიოთ და თქვენ დაინახავთ სინამდვილეში რა არის ბედნიერება.
პიროვნება, რომელიც თქვენ ცხოვრებაშია, მას აინტერესებს მხოლოდ ფინანსები. მხოლოდ ფინანსები. Ეხლა ეს ისეთი ინფორმაცია, რომ ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. Შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ რას ბოდიალობს ეს ქალიან რაღაცა, შეიძლება ვიღაცისთვის არის პირდაპირ რეზონირდეს ვიღაცაზე. Თქვენ ცხოვრებაში არის პიროვნება, რომელსაც აინტერესებს მხოლოდ თქვენი ფული. Ფინანსური ინტერესი აქვს ამ პიროვნებას თქვენთან მიმართებაში. Აი ნახეთ, ეს პიროვნება იყენებს ნიღაბს. Sinamdvileshi aris sva da tken gachvenebt tavs ise pirovneba togorits ari tkentis misaghebi. Bavnakhot tkveni shemdegi nabijebi, tkveni shemdegi nabijebi. Tkveni shemdegi nabijebi, chemo kargo itsit ra aris, shegueba khteba. Tkveni am situațiastan da aravitar shemtkhovshi ar unda moxtes es shegueba. Gamotsdilebas ghebulobt, ki ra tkma unda tavisebulat es gamotsdileba, tanats mtsare gamotsdileba. Nu es gasagebia da es mtsare gamotsdileba autsileba darcheba tsarsulshi minda gitkhrat. Aba vnakhot tkveni tavisuflebis perspektiva, rogor khedavs tavisuflebis perspektivas. Gamotsdilebis migheba, kidev ertkhel gamotsda, gamotsdilebis migheba, es aris ძალიან იცით როგორი გამოცდილება? Აი ტკბილმწარე გამოცდილება. მაგრამ თავისუფლებას მაინც არაფერი არ შეედრება, ხო? Აბა ვნახოთ პერსპექტივა, მომავალი თქვენი, თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი, რაღაცა პერიოდი იქნებით მარტო. Შეიძლება ითქვას, აი ამ სიტუაციით დაღლილი რაღაცა პერიოდი თქვენ არ შეგეძლებათ რაღაცა თქვენი პირად ცხოვრებაზე და თქვენი ცხოვრების რაღაც გაუმჯობესება არ შეგეძლებათ, იმიტომ რომ თქვენ იმდენად ხართ დაღლილი და გამოფიტული აი ამ არსებული სიტუაციიდან. ეს შეიძლება მოიაზრებოდეს პირადი ურთიერთობა, შეიძლება მოიაზრებოდეს ის რაღაცა სიტუაცია, სადაც თქვენ გიწევთ ცხოვრება, გესმით? Მოკლედ, თქვენ ჩანხართ დაღლილი ამ სიტუაციისგან. Ai am situații scan. Și el va pirovne bații os, român să-ți ai interese să hot finanțe bitcoini, da? E să-ți ai niște mai pirovne pe român, ai la persoane diplomate, ai să-și mai copas, ni rapsați ki, ni rapsați sva, sva pirovne bat ca ce ne ptitas. Mudit, aba rișet slat stilul tkven, rișet slat. Rișet slat stilul, ai nahit. Tavari arcania movida. Ცდილობთ და ეს არის ძალიან გაზვიადებული დროში ძალიან გაწელილია ეს თქვენი მცდელობა. Აი ნახეთ, ამოვიდა ორგული პიროვნება და უკვე დადასტურდა, რომ ეს არის საუბარი პირად ურთიერთობაზე. ორგული პიროვნება, რომელსაც თქვენ ჯეროდათ და ალბათ უკვე იცით კიდევაც, რომ ის არ არის თქვენი ერთგული და ეს უნდა დაასრულოთ. Როგორ ცდილობთ თქვენ აი ამ სიტუაციიდან გამოსვლას და თქვენი აი ნახეთ როგორ გენატრებათ რომ განთავისუფლდეთ ამ ურთიერთობისაგან. გენატრებათ, ჩემო კარგო, მე არ ვიცი ვინ გაძალებთ თქვენ ძალას და რა პიროვნების ხელში ხართ, მაგრამ თქვენ აუცილებლად მიაღწევთ თავისუფლებას. თქვენი ეჭვიანობა, დემონურად ხართ თქვენ შეპყრობილი ამ გრძნობით, იცით? დემონურად თავს ვერ აღწევთ. მოდით ვნახოთ, აი წლევანდელი წელი, ახალი წელი, სულ რაღაცა ერთი თვეა, არც კი რამდენიმე დღე არის დაიწყო, ხო? როგორ ხედავს წლევანდელ წელს ოშო ძენტარო თქვენს ცხოვრებაში? აი ნახეთ, წლევანდელი წელი, თქვენი გამარჯვება. Თქვენი გამარჯვების წელია, რაღაცაზე იმარჯვებთ, რაღაცაზე აი აქ ჩანს თქვენი სულიერი გამარჯვება. ზეიმის ტოლფასია ეს. Და რა მოხდება? აბა ვნახოთ, რა მოხდება ამ წელს? რა მოიჩქარის თქვენკენ? რა მოიჩქარის თქვენკენ? ჯერ სანამ რაღაც ახალი
შემოვიდოდეს თქვენ ცხოვრებაში ახალი სიტუაციები, ახალი ბედნიერი სიტუაციები. Თქვენ ალბათ მოგიწევთ რაღაცა ცოტა ხანი მარტო ყოფნა. Მარტო ყოფნა, საკუთარ თავში ჩაღმავება, საკუთარ თავის საქციელის, საკუთარი საქციელის გაცნობიერება. Გადაფასება რაღაცების და ვნახოთ როგორ ხედავს აი ამ ყველაფრის მერე. Ნახეთ, თქვენ გელოდებათ, თქვენ თვალწინ ვიღებ არგანებს, თქვენ გელოდებათ აი ესეთი რომანტიკული შეხვედრა. Სხვა პიროვნება, დიდი სიყვარული გელოდებათ. Დიდი სიყვარული აი ამ წარე წარსულის შემდეგ. Თქვენ იმსახურებთ აი ამ ბედნიერებას შემოკარგებო. Დასკრინეთ და შეინახეთ ეს არგანი, ვისაც გინდათ, რომ აი ეს მოხდეს თქვენ ცხოვრებაში. Აი ესეთი კარგი და ბედნიერი მომავალი გელოდებათ თქვენ, რომანტიკული ურთიერთობა. Მოდით შევეკითხოთ. Მოდით ბარემ შევეკითხები პირველი ვარიანტისთვის, ბარემ შევეკითხები ამ ურთიერთობის პერსპექტივა. დაოჯახებით ამ ურთიერთობის პერსპექტივა. Თქვენ ცხოვრებაში ახალი პერიოდი იწყება, ახალი ეტაპი იწყება და ეს თქვენზეა დამოკიდებული ამ ბედნიერებას რამდენად გაუღებთ კარებს. Აი ნახეთ, ცვლილებების პერიოდია, დეკორაციების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში. დეკორაციების პერიოდი შემოკარგო, სამყარო თქვენს მხარეს არის, აი ნახეთ. Სამყარო ღვთის მადლი თავის უნივერსალური ენერგიებით და ამოვიდა გამარჯვება. გამარჯვება საკუთარ თავზე, თქვენს აზრებზე, თქვენს აი იმ მოთხოვნილებებზე, რომელმა მოთხოვნილებებმა თქვენ მარცხამდე მიგიყვანეთ, დაგამარცხათ ფაქტიურად და თქვენ აცნობიერებთ ამას ყველაფერს, ამ თქვენს თითოეულ ნაბიჯს, რომელმა ნაბიჯმაც მიგიყვანათ თქვენ აი შეცდომებამდე, საბედისწერო შეცდომებამდე. თქვენ ამას ყველაფერს აცნობიერებთ. ეს არის ერთგვარი განსაცდელი, ერთგვარი გაკვეთილი, სამყაროს მიერი გაკვეთილი, რომელმაც თქვენ მოგანიჭათ და მოგცათ უძვირფასესი გამოცდილება. თქვენ ამ გამოცდილებით იქნებით უკვე დაბრძენებული, დაჭკვიანებული და თქვენი ნაბიჯები იქნება უფრო გონივრული და ჭკვიანური. აი ეს არის პირველი ვარიანტი. ეს ხართ თქვენ. Ჩემო კარგო, გამარჯვებული. ხო, ყველაფერი წარსულში, მთელი ტკივილი წარსულში რჩება და აი აქედან შემიძლია რამდენიმე არკანის მიერ პროგრამა შეგიდგინოთ და გაჩვენოთ. Ai პირველი ვარიანტისთვის, პირველი ვარიანტისთვის კარგი არის აი ეს. Ай ნახეთ, პირველი ვარიანტისთვის კარგი ესეც. Ай პირველი ვარიანტისთვის აი ესენი, ეს არის თქვენი პროგრამა. Შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ, რომ ამ პროგრამამ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. ეს არის წარმატების, სიყვარულის, ერთგულების, სამყაროსთან ახლოს დადგომის, ღვთისმფარველობის, უნივერსალური ენერგიების შემოსვლის, გამარჯვების და მშვიდობის და ბედნიერების არკანებია. Თავი მოვუყარე ამ 4 არკანს. Ეს არის თქვენი. თქვენი ამოვგრიბე აი ამ თქვენზე რო ვსაუბრობდი, აი ამ ინფორმაციიდან ამოვგრიბე ეს 4 არკანი. Ეს არის თქვენი პროგრამა, რომელმაც უნდა იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. პირველი ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტი. Ვნახოთ მეორე ვარიანტს როგორ ხედავს. ბოშოცენტარო მეორე ვარიანტს.
ესე იგი, ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. Რა ხდება? Რის შეცვლას ცდილობთ? Რა მოხდება? Შეცვლით თუ არა აი ამ სიტუაციას, ვნახოთ აბა, როგორ ხედავს ოშო ძენტარო თქვენს ეხლანდელ სიტუაციას, ვნახოთ აბა, როგორ ხედავს. Როგორ ხედავთ თქვენ? Situația, argi, argi, chans, magam, hibul și hart, ragaț, ragaț, hteba, iseti situație, ragaț, titkos, gamar, drebuli, hart, titkos, goniatrom, dar zunobuli, hartrom, es, roitwen, ise mohteba, da ugue adis ise, rugost, kven gindo dat, kesmit, magam, maset romararis, masi araris, kven hart, hibul și, kven goniatrom, es, ikneba sul, abav nahotrogor hedas. Თქვენ მებრძოლი ადამიანი ხართ, საკმაოდ ამბიციური ადამიანი ხართ, ხარჯავთ დიდ ენერგიას იმისათვის, რომ რაღაცას მიაღწიოთ. Სხვათაშორის ინტუიციაც გაქვთ განვითარებული ძალიან კარგად. Მამაცი ადამიანი ხართ. Მამაცი ადამიანი ხართ, მაგრამ რაღაცა სიტუაცია შეიძლება, რაღაცა სიტუაციაში შეიძლება აღმოჩნდეთ ისე, რომ დაიბნეთ. Da, თქვა რომ, oho, ეს რა არის? Ეს რა ხდება? Ან შეიძლება იყოს უკვე სიტუაცია ასეთი. Ყველაფერი კარგად მიდიოდა და რაღაც უცბად იბნევით. Კარმული არკანი ამოვიდა წინა სიცოცხლეები. Კარმული არკანი. Თქვენ ახწევთ, რასაც გინდათ ყველაფერს, რასაც მოინდომებთ. Ზოგისთვის მაგალითად ძალიან ადვილ ზოგს მაგალითად ძალიან ბევრი შრომა სჭირდება. Თქვენ შრომობთ კიდევაც და ამ ნაყოფსაც ხედავთ. Ამ შრომის ნაყოფს. Წარსული, წარსული, ძალიან ტკივილიანი წარსული გაქვთ. Ძალიან. Ეხლა უკვე თქვენ გამოცდილი ხართ. ეს არის ინფორმაცია, კარგი გამოცდილი ადამიანის ინფორმაცია, რომელსაც აქვს რაღაცა გამოვლილი აი მთელი ცხოვრება. Ეხლა ოშო ძენტარო კითხულობს ვიღაც კონკრეტული ადამიანების ცხოვრებას. Კარგი გამოცდილი ადამიანის ცხოვრებას. Აქ ჩანს ადამიანი, რომელიც იგროვებს რაღაც დიდ ენერგია, დიდ ფიქრებს თუ აი იცით რა, გამოუთქმელი ხართ. გამოუთქმელი. Ბევრ ამეს არ ამბობთ. Ინახავთ თქვენს გულში. Და ეს გამოუთქმელობა იცით ძალიან ცუდად მოქმედებს თქვენზე. Არ გაწუხებთ წნევა ან რაღაცა ესეთი. Არ გაწუხებთ დრო და დრო. Უნდა გამოთქვათ ჩემო კარგო. Საკმაოდ ამბიციური ხართ, ესეთი ხართ. ბუნებამ ესეთი შექმნათ თქვენ. Ჯობს იცით, ზოგჯერ ჯობს რომ ადამიანმა იჩხუბოს, გამოხატოს რაღაცნაირად, რომ აი როგორც ვულკანი, მაგალითად, ხო, ამოინთხება ეს ვულკანი და წარმოიდგინეთ, რომ არ ამოვიდეს ეს ლავა, სად დაგროვდება, შეიძლება აფეთქდეს დედამიწა, ხო? Აი ასე ადამიანიც, რომელიც იგროვებს, იგროვებს, იგროვებს ამ დაარც, ამ საფიქრას, ამ სათქმელს, ეს გამოიხატება სხვადასხვა დაავადებებით, ძირითადად გულის დაავადებით, მაღალი წნევებით და რა ვიცი, აი ფრთხილად იყავით, ხო? Ხილათ, იმიტომ რომ საკმაოდ ენერგიული ადამიანი ხართ თქვენ და აქ ჩანს აი ძალიან ბევრი ენერგია, ენერგია, ენერგია. Და სხვათაშორის სამყაროც გეხმარებათ თქვენ, აი ნახეთ კიდევ როგორი ნაყოფიერების არკანი ამოვიდა თქვენთან მიმართებაში. Სამყარო გეხმარებათ თქვენ ძალიან თანაც. Ჩემო კარგო, იცით რა არის? Დრო და დრო თქვენ განიცდით, შეიძლება სხვის დასანახად არა, მაგრამ აი როცა მარტო რჩებით, რაღაც თითქოს სასოწარკვეთილება გეუფლებათ ხოლმე, სასოწარკვეთილება, რომ რაღაცნაირად ეჭვიგებარებათ უკვე თქვენ შესაძლებლობებში, რომ ვაი თუ აი ეხლა უკვე ვეღარ შევძლო ეს, რაღაც თქვენ თავს ეკითხებით. Მაგრამ აბა ვნახოთ, ეს რაღაც შიშის რაღაცა ფაქტორია ხოლმე დრო და დრო. Მაგრამ არა, თქვენ ძალიან ძლიერი ადამიანი ხართ, გამორჩეულად ძლიერი ადამიანი. თქვენ არ ხართ ცხვარი, თქვენ ხართ ლომი ცხრების ფარაში, რომელიც
რომელმაც იცის თავისი საქმე და ეს ხართ თქვენ დარწმუნებული ხართ თქვენ შესაძლებლობებში. Მოდით ნახოთ აბა რის შეცვლას ცდილობთ და როგორ ახერხებთ ამ ცვლილებებს, როგორ ახერხებთ თქვენი მეგობრული ხასიათი. Თქვენი მეგობრული ძალიან კარგი ხასიათები გაქვთ ადამიანებთან საზოგადოებაში და რა მოხდება აბა ვნახოთ მომავალში, აი მაგალითად მთელი წლის განმავლობაში, როგორ ხედავს ამ წელს, როგორ ხედავს რაღაცა ხდება თქვენ ცხოვრებაში და წლევანდელ წელს. ეს არის დეკორაციების რაღაცა პერიოდი, რას გულისხმობ, რაღაცა ცვლილებების პერიოდი, რაღაცა იცვლება თქვენ ცხოვრებაში, ყველაფერი ბედნიერებისკენ, თვით ჩაღრმავებისკენ, საკუთარი თავის შეცნობისკენ. შეიძლება ითქვას, რომ თქვენ წარმატებული ადამიანი ხართ, იცით, რასაც ამბობთ ის გამოგდით კიდევაც, მაგრამ ცოტა არ იყოს დაღლილი ხართ. Daglili, ეს აისახება თქვენს ნერვულ სისტემაზე. Აი, ნახეთ. Აი, ეს აისახება თქვენს ფსიქიკაზე, თქვენს ნერვულ სისტემაზე. Ამიტომ ჩემო კარგო, თქვენ წარმატებული ძლიერი ადამიანი ხართ და გაუფრთხილდით ჯანმრთელობას. Სულად ბოროტად ნუ გამოიყენებთ თქვენს ჯანმრთელობას. ბუნებრივად, აი, როიტყვე მოცემულ აი რესურსებს ბოროტად ნუ გამოიყენებთ. Დაინდეთ თქვენი ჯანმრთელობა და თქვენი ორგანიზმის რესურსები. ძალიან კარგი არგანები ამოვიდა. Აი ნახეთ, მე თქვენთვის ახლა მინდა ამოვკრიფო აქედან ისეთი წარმატებული არგანები და შევადგინოთ მოდით პროგრამა. ეს 1 2 ძალიან კარგი არგანებია. ნახეთ. 3 4 აი. აი, ეს არის თქვენი პროგრამა ტაროსგან. თქვენი პროგრამა ტაროსგან მეორე ვარიანტისთვის. დასკრინეთ, შეინახეთ, რომ ამ ინფორმაციამ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. შეგიძლიათ სათითაოდ ამ არკანებს დააკვირდეთ და ვიზუალიზაციის პრინციპით წარმოიდგინოთ თქვენი თავი აი ამ სიტუაციაში. მოდით, აი ეს არ გვინდა. Arts ეს. Აი ეს ორი არკანი, ეს არის მატერიალური კეთილდღეობა. წარმოიდგინეთ თქვენი თავი ვიზუალიზაციის პრინციპში, პრინციპით, აი მაგალითად აი ამ სიტუაციაში, ხო? მე ამ სიტუაციაში. აი ეს არკანი მაგალითად, ეს არის წარმატების მომტანი არკანი და ესეც ძალიან ძლიერია, აი ეს. აი ეს ორი არგანი წარმატების მომტანი. ასე რომ ჩემო კარგებო, აი ასეთი იყო თქვენთვის მეორე ვარიანტისთვის ინფორმაცია. ესე იგი ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე: რა ხდება თქვენ ცხოვრებაში, რის შეცვლას ცდილობთ, რამდენად გამოგდით ეს და რა მოხდება მომავალში. აი ესე თემაზე გაიშალა ოშო ზენტარო თქვენთვის ორ ვარიანტად. გამოხატეთ მადლიერება ტაროს მიმართ, ჩემს მიმართ თუ გნებავთ, ეს ჩემთვის იქნება როგორც მოტივაციის ამამაღლებელი, რომ სულ უფრო და უფრო საინტერესო ვიდეოები ჩაგიწეროთ და მოგაწოდოთ ესეთი საჯარო გაშლები. გამოხატეთ მადლიერება, დაალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ. Da, რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, გადაიკითხეთ ეს ინფორმაცია და შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერსაც 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ წინასწარ თქვენს მიერ შედგენილ შეკითხვების საფუძველზე გაიშლება ტარო. თქვენ გეცოდინებათ აი ის პროგნოზია თუ ის ინფორმაცია, რაც თქვენ გაინტერესებთ რომ გაიგოთ. ასეთი მომსახურება არის ფასიანი. კიდევ ერთხელ მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთისმფარველობა და წარმატება და ყველაფერი კარგი, რაც თქვენს გულს გაეხარდება, ხო?
რაც თქვენს გულს გაეხარდება, მოდით ისე იყავით. მომავალ შეხვედრამდე.